روبي سادة ميسو بلبتا كوميساري دنيا مياتوفيتشي كارتولو سميس مير بسبدو ليبراري بروباغانديست إن أوتك أن بروكتيشي ساقب شش بوتي باس كاموت كامس شش بوتي بوليفار أخون دالي بوليكوري ديسكورسي تسا كارتولو شي روميليس كاموت زوليا بارتيا كارتولو سميس مير كونستيتوسيا شي تسولة ببي شيطاني سادة أخالي سا كونستيتوسيو كانوني سو جاخولي فاسيولو ببي سادة أرسول صوانتا داتسويس ميغبس إنسياتيويت أما شيوز ليات زليري نيجاتيو رغابلين موختينو سل جبتا يادامينتا وبلببزة وسابتو بسادة كارغات غوبنا سيسيومات وبلبا دامتسولبزك إذا برتخلا მნიშვნელოვანი რომ LGBTI ადამიანები ყავრჩებიან სიძულვილის დანაშაულებისა და გავრცელებული დისკრიმინაციის სამიზნეები საქართველოში, ისევე როგორც რეგულარულ შემთხვევებში, როდესაც LGBTI ადამიანებს ეკრძალებათ მშვიდობიანი შეკრების უფლება. მე არაერთხელ მოუწოდე საქართველოს ხელისუფლება შეინარჩუნოს ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა და პრაქტიკა ყველა ფორმის დისკრიმინაციის მიმართ, მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას პატივისცემენ ადამიანის უფლებათა დაცვის ვალდებულებებს, როგორც ევროპის საბჭოს წევრმა სახელმწიფომ აღნიშნულია ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის განცხადებაში.